ვინაიდან ბევრმა მომწერა გადამეღო პრესის ვარჯიშები. დღეს შევარჩიე სამი სუპერეფექტური ვარჯიში, რომელიც დატვირთავს ზედა, ქვედა და შიდა ღრმა აბდომინალურ კუნთებს. წავედით. პირველი ვარჯიში ეს იქნება ეგრეთ წოდებული crunch. გაჩვენებთ, როგორ შეასრულოთ. მოხრეთ მუხლები, ხელები დააფიქსირეთ ყურებთან და არა თავქვეშ და ვიწყებთ ზედა ტანის წამოწევას. ამ ვარჯიშით აქცენტი კეთდება პრესის ზედა ნაწილზე. შეგიძლიათ ასეთი ვარიანტიც გააკეთოთ. გააკეთეთ 3-4 მისვლა, 12-15 გამეორება. შემდეგი ვარჯიში ეს იქნება reverse crunch. კვლავ ზურგს ევწევართ, ხელები დავაფიქსიროთ იატაკზე, მერცით ამოვიტანოთ მუხლები ზევით, ისე რომ საჯდომი აცილდეს იატაკს. ვარჯიში აქცენტს აკეთებს პრესის ქვედა ნაწილზე. შემდეგი ვარჯიში ჩემი ფავორიტი dead bug, სადაც ჩართულია მთლიანი ქორი, ფეხებს ვხრით, მაღლა ვწევთ, ხელებიც ზევით ხრის გასწვრივ, იშლება საპირისპირო ხელი და ფეხი. ნელი გაშლა. როგორც აღვნიშნე, მუშაობს მთლიანი პრესი. ამ ვარჯიშის დროს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გაითვალისწინოთ, რომ გაშლის დროს წელი უნდა იყოს დაფიქსირებული იატაკთან. შეგიძლიათ წონებით გააკეთოთ. რა თქმა უნდა, ეს უკვე გართულებული ვარიანტია. მე შემიძლია კარგად გავიჭირო წელი. სამივე ვარჯიში შეასრულეთ 3-4 მისვლა, 12-15 გამეორება. დანარჩენი შემდეგი ვიდეოსთვის.